მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, კახაბერ ცერცვაძე თავის რესტორნიდან. დღეს მე ჩამოვედი, დილას ჩამოვფრინდი და მოვედი ეხლა საღამოა, რომელი საათია? შვიდს უკლია თხუთმეტი წუთი. მოვედი ჩემ რესტორანში. გაგა. რო გადახედე, რამდენი კაცია დღეს ჩაწერილი? ესე იგი 140 კაცამდე არის ჯერჯერობით ჩაწერილი. 140 კაცი არის ჩაწერილი. გარეთ რამდენია? გარეთაც შევსილია? კი, დასაჯდომები. გარეთაც შევსილია დასაჯდომები და რატომ გეტყვით ეხლა? რა ხდება? დღეს დილით რომ მოვფრინავდი, გავაკეთე რეკლამა, მოვდივარ იტალიაში, თქო და ყველას უნდა ჩემთან შეხვედრა და მოდიან ჩემ რესტორანში. რატომ მოდიან, იცით? აქ პანე ჯორჯიანოში კეთდება ორიგინალი, სუფთა ქართული, სუფთა იმერული, ზესტაფონსკი. გაგა გაიგეთ, ეს არის, ეს შედეგი დავდე მე და გპირდებით. ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს ჩაფიქრებული კიდევ და ძალიან ბევრ რაღაცას გაიგებთ ჩვენგან. მოდი ჩვენთან დააგემოვნეთ. ნამდვილი, ორიგინალი იმერული. გაიხარეთ, ჩემო მეგობრებო, მიყვარხარ და საღამოს განახებთ, რამდენი ხალხი იქნება აქ. გაიხარეთ. მადლობა.